მოგესალმებით მეგობრებო, და დღეს მე წარმოგიდგენთ სამსთა სერვერის განხილვას. ნუ გავჩვენებთ მერიას და ნუ აი ეგეთებს რა, სხვა ფრაქციებს და სპაუნს და სხვებს. ნუ აქ არის მერია, მგონი გარედან კარგია. ნუ მომწონს და თქვენ რავი. შიგნით კი უბრალოდ როგორც ედერბა რა სხვა სერვერებზე. ნუ იცით ალბათ, როგორიც მერია. ეხლა კი უკანა ნაწილი მერიის, ნუ მერიის უკანა ნაწილიც კარგია, მე მომწონს და თქვენ რავი. ისევ. ახლა კი მივიდეთ სპაუნ. სპაუნ უბრალოა რა. აქ ტაქსი არის, შეგიძლიათ იმუშაოთ, მერიაში აიღეთ ტაქსის სამუშაო, ნუ სამუშაოების ლისტში რო შეხვალთ, ანუ ჯაბ ლისტ, ნუ იქ აირჩევთ ტაქსისტს და ნუ დაიწყებთ ტაქსში მუშაობას რა. ახლა კი წავიდეთ ბანკში, სადაც ნუ თუ რომელიც მერიასთან ახლოსაა და ძალიან კარგია, მე მომწონს. ნუ შიგნით ასეთია, ისეთ გადაწვევებით, აქ არის ფულის შევსება, დადება, ინფორმაცია, ბალანსის შევსება ბიზნესში და ფულის დადება სახლში. ნუ ყველაფერის მიხვდებით თქვენ. ეხლა კი დავიწყოთ ფრაქციებით. პირველი იქნება მედიც, ლს მედიც, ანუ საავადმყოფო, ნუ გარედან უბრალოა და ნუ ოღონდ შიგნიდანაა განსხვავებული. აი შიგნით ასეთია. ალბათ ისტიობდა ხო? ხო და კოლმის გამოსათვლილია, მიხვალთ და რავი გამოიჩინოთ. მოდით გავიდეთ გარეთ. ნუ ეს იმიქსვეს არ არის ადმინი. უბრალოდ მოთამაშეა. ხანძი რაღაც თამაშობს ჩვენ სერვერზე და მოწონს. ნუ ეხლა მივიდეთ ლსპდ, პოლიცია. ნუ პოლიცია გარედან იგივეა, ახლა კი შიგნიდან ვნახოთ. ნუ შიგნითაც იგივეა რა თქმა უნდა. ნუ აქ ასე უბრალოდ, აქ კი ფორმის გამოსასვლელია, ვა გავხინდი. აქ ფორმას გამოიჩინებთ და ნუ დაიწყებთ სამუშაოს. აქ უკვე ციხეა. აქ კი გარაჟი ლსპდ-ს მანქნები. აქეთ კიდე იარაღის სასახებია. აი აქ. ამათ ლსპდ უნდა იყოთ. ახლა კი დავბრუნდეთ და სხვა ფრაქციებს თან მივიდეთ. ხო. ეხლა კი მივიდეთ არმიაში პლუს არმია. ნუ ეს სერვერი ქართულია. ხო, ვინმეს არ გეგონოთ უცხოური. Georgian Wild Real Life. ნუ ამ სერვერის იპ-ს აღწერაში დავდებ. ნუ შემოდით და გაერთეთ რა, კარგი სერვერია და ნუ რა ვიცი, აქ კი არმი, რომელიც ისე უბრალოა რა. ნუ აქ რაღაც ისეთებია ყუთები და ეგეთები. ნუ ვათ. ხო, ახლა კი, ვახ, აქ მატერიალების ასაღები, თუ არ ვცდები რა, კი, ხო. მოთ, მაგ მოტოზე თუ იზიდებით, მაშინ დაეხმარებათ ეგ. და ახლა კი მივიდეთ ბაიკერში, განგებს არ დაგათვალიერებინებთ, ალბათ ყველა იცის, ეს მაინც გროუსერსია. იქეთა ვაგოსი, ნუ აი უნდა გათვალიერებინეთ. აქ ბალასია, სადაა ბალასი? ვსო, აქაა ბალასი. ნუ და რავი რა, ვაგოსი უკვე ვითხარით, აქ გროუსტრითი, აქ კი რიფა განგი და ახლა მივიდეთ ბაიკერ კლუბში. ნუ ეს მიხსვეს ამ წერს, არ ავსავს, არ შემიჩნიოთ. შემდეგ მივხედავ. მალე. ახლა კი ბაიკერთან, ბაიკერ კლუბ. აქ არის ბაიკერ კლუბი, ნუ ვიწევ ამას მაინც. ნუ აქა ეს დამატებულია, ეს მანქანა, აქ კიდე მოტოები, ახლა შიგნით. შიგნით კი, ნუ უბრალოა, ასეთია. აქეთთან აუ და აქეთგან და რაც გინდა იმას აიღებთ, ოღონდ მატერიალი უნდა გქონდეს საკმარისი. ნუ მაინც უნდა იყოთ. აი ეგ ერთ გუნდში გაწევრიანებინე. ახლა კი მივიდეთ, მივიდეთ და ქარშობ, უკვე დავიწყოთ ქარშობს, აქციებით ვიზმოქი. სხვებს აღარ მივანდევნებ ყურადღებას. ნუ ახლა კი მივიდეთ აი აქ ქარშოპ. ვახ, ვიღაცა შალაში ჩემი What the hell? აქ კი ქარშოპ, ოღონდ ნობ კლასი, ერთი არის წინ წასვლა, ცოტი არის გამოსვლა და ერთად ყიდვა. ნუ ახლა გამოვიდეთ. ახლა კი მივიდეთ A B კლას ქარშოპ, რომელიც ლას ვენტურასშია, მაგრამ არ დავშავთ, GPS შეხვალთ, ავტომობილები და A კლასი. და ნუ ახლა მივიდეთ ლას ვენტურას კი A კლას და B კლას ქარშოპში, არ გავცდი. არ გავცდი, არა. აქ შეხვალთ, მე შემდეგ დააწვევით ის, ერთი არის ისევ წინ წასვლა, ცოტი გამოსვლა და მთელით ყიდვა. აქ ხო უფრო კარგი მანქანებია. და იცით ალბათ რომ ა ბ კლასი უფრო მაგარია. ახლა კი იქიდან გამოვიდეთ და ნუ მეგობრებო, ვახ, სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო. დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, ასევე გააზიარეთ და აბა ჰე, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, კარგად მეგობრებო. მე კეთილად მენახეთ..